რაზე ამბობ უარს, როცა სუნთქავ ზედაპირულად? ყოველდღიურ ცხოვრებაში დაკვირდი, რამდენად ღრმად შეგიძლია ჩასუნთქვა. იქნებ ზედაპირულად სუნთქავ. და აირი ჩერდება ალბათ გულთან, თითქოს ჩასუნთქვას აქ აჩერებ. და რამდენად გაძლევს მოშვების და განთავისუფლების შეგრძნებას ამოსუნთქვა. საქმე იმაშია, რომ ღრმად ჩასუნთქვისას, თუ კი შენი სუნთქვა ჩასუნთქვისას წვდება მუცელს და ჩადიხარ მუცლამდე, შენ უკავშირდები გრძნობებს და ხშირ შემთხვევაში ადამიანები ქვეცნობიერად ვლოკავთ გრძნობების განცდას, რადგან გრძნობებთან რატომღაც უფრო ხშირად ნეგატიური განცდები ასოცირდება. ისეთი როგორც ცევდა, ტკივილი, თუნდაც ბრაზი, რომელიც ავტომატურად იბლოკება და ვაჩერებ სუნთქვას გულთან იმისთვის, რომ არ მივწვდე იმ ნეგატიურ გრძნობებს. მას და მავიწყდება ამ დროს, რომ გრძნობებია ასევე სიხარულის განცდა, ბედნიერება, აღტაცება, რომელიც ხდება ძალიან ზედაპირული და უფერული. თუ კი მე ვბლოკავ გრძნობებს და ვსუნთქავ ზედაპირულად.